Allora, Albany University ha scuole di quanti snobili dal cenità randomi mai snobili. Gergio Robit, snobili, Alaris. Rom, Lazaris, Darceni, Lirio, Imaza Cezle, Batani. Ეს არის ასე, ბარი, სულ გადალახა, სხდება სტუდენტი. გადავლახე ეროვნულ გამოცდებში ზღვარი, მაგრამ არასწორი მითითების გამო უნივერსიტეტების ვერ მოხდი, არც არ ჩავირიცხე. აქედან გამომდინარე, ქალბატონმა თამარ სანიკიძემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაშვებულიყო მეორადი ჩარიცხვები გამონაკლისის სახით. მოგეხსენებათ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ქალბატონ თამარ სანიკიძის გადაწყვეტილება, რომლის ფარგლებშიც დაახლოებით 700 აბიტურიენტს ეძლევა საშუალება მეორადი ჩარიცხვების ხერხით სწავლის გაგრძელების სხვადასხვა უნივერსიტეტებში. Სწორედ ამიტომ საქართველოს სტუდენტთა უფლებების ლიგა და 700-მდე აბიტურიენტის საინიციატივო ჯგუფი დადებითად ვაფასებთ ქალბატონ თამარ სანიკიძის გადაწყვეტილებას და მადლობას უხდით მას აბიტურიენტთა დახმარებისთვის. მანამ გადაწყვეტილებით დღეს დაახლოებით 700-მდე აბიტურიენტის ცხოვრება სრულიად სასიკეთოდ შეცვალა.